აი, აქ არ არის შენი სახლგარი. რადიკალურ ზომებზე გადადით. მესმის. დაეთრიე შენ ნაგა. რა სერჩით ამ გაუბედურებულ ხალხს, რომ ერეკებით ამ ხალხიდან? არჩევნების წინ არ უნდა გვეკნა. ჩემი განთავისუფლების ბრძანება. გიორგი! არ მეგონა ესეთი დაუნდობელი თუ იყავი. გეყოთ ქურდობა! კიდე კაი ჩემი საწყალი და არ არის ცოცხალი. აი ნახე სამაგიეროს თუ არ გადაუხდი. აი ნახე. ჩამოერთვას მისთვის უკანონოდ გადაცემული აგარაკი. დატოვეთ აგარაკის ტერიტორია! სასაცილო ხარ. მებრალები. ძირფასო მეგობრებო, ახლა გაუმარჯოს იმას, რის გარეშეც ყველაფერი აზრს კარგავს. აბა, გაუმარჯო. ვაგონზე გადმოდგომავო. მოვიტაცე პრობავაშე მოგმავო ამას გეუბნებოდიო მე თანდერაში გადმოდიო შენ ფაიტორი ზათარიო და საერთოდ ამობძანდი შენ